მოგესალმებით, ძვირფასო მეგობრებო, ვარ G2G და დღეს ვიწყებთ ძალიან მაგარ ეპიკობას. მოკლედ, ყოველ CS:GO უნეტის case opening-ში გვექნება 10 cases-ის გახსნა. ამაში ჩვენ დავხარჯავთ საკმაოდ ბევრ თანხას, მაგალითად, დღეს ამ ვიდეოში დაიხარჯება $35, $25 გასაღებებში, ხოლო $10 case-ებში. 5 case გავხსნით თავიდან, 5 case გავხსნით ბოლოს. იმედი მაქვს, რომ რაიმე საინტერესო იქნება და აკრო ჩვენ ახლა ამ ასეთ case opening-ებში, ასეთ პატარა case opening-ებში დავაგდოთ ხოლმე თათმანებიან დანა იქნება ძალიან ეპიკობა. შეგახსენებთ, ვინც არიცით, აქ შეიძლება ეხა დააგდოს $10,000-იანი რაღაცა, მაგრამ მაგის შანსი არის ძალიან პატარა. ასევე CS:GO უნეტზე გვექნება ძალიან მაგარი case opening-ი, როგორც ნახე, კალაშა არის დამატებული და აუცილებლად ვეცდებით, რომ დავაგდოთ და ნახოთ, მეგობრებო, აქ წვანემ ჩაიარა, წვანეს ვეძახი ამას, რა და იასამნის ფერი არის. მეხუთე кейსი, რა თქმა უნდა, გაუშვათ ესე სწრაფად. თქვენ აუცილებლად დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი, ვისაც მოგეწონებათ და კომენტარებში დამიწერეთ, მოგწონთ თუ არა ასეთი ოპენინგი. ხო, CS:GO უნეტზე გვექნება უცებ სწრაფი ოპენინგი და შემდეგ ისევ გადმოვალთ და დარჩენილ 5 кейს გავხსნით. ასევე იაქტიურეთ ხოლმე სტრიმებზე და ვიდეოებზე ლაიქებით გაგვამხნევეთ. წავედით кейს ოპენინგზე. CS:GO უნეტზე გვექნება ძალიან საინტერესო აპგრეიდები და кейს ოპენინგი. ნახეთ ახალი თათმანები $2,000-იანი. ჰოული, ასევე ეს AWP, ეს თათმანები, ნაითი და ძალიან მაგარი რაღაცები. აქ იყო ასევე კალაშის, ნახეთ, კალაშა $6-ად. მართალია Better's Card-ი იქნება სავარაუდოდ, მაგრამ ისეთი იშვიათი სკინებია, რომ უნდა დავაგდოთ და შევინახოთ. სანამ Case Opening-ს დავიწყებთ, შეგახსენებთ, რომ ჩემი პრომო კოდი არის G2G, რომელზეც მიმდინარეობს გათამაშება, ანუ ეს გათამაშება არის დაგეგმილი მათთვის, ვინც ჩემ პრომო კოდებს იყენებს და მას აპორტებს და მეც მათ ვუჭერ მხარს, ასე ვთქვათ, და ვინც ჩემ პრომო კოდებს იყენებს, შეუძლიათ რომ ჩაერთონ გათამაშებაში, სადაც თამაშდება $300-იანი დანა. ხოლო ვინც პრომო კოდებს არ იყენებს და кейსებს არ ხსნით, უბრალოდ ისინი დაელოდეთ 70,000-ზე გვექნება გათამაშება, 80,000-ზე, 90,000-ზე და 100,000-ზე. და ასე შემდეგ გავაგრძელებთ. იმედია, რომ CS:GO უნეტის სპონსორობა გაგრძელდება და ეს გათამაშებებიც ჩატარდება, რა თქმა უნდა, მისი წყალობით. ახალი кейსები გვაქვს, ძვირფასო მეგობრებო, და შევეცადოთ, რომ რაიმე საინტერესო სკინები, ოუ, ეს მაგარია, დავაგდოთ. ძალიან თემატური ისინი არ სკინები არის, ნეონოირი USP. ძალიან მინდა და აღარ მაქვს. მოდი სტრაფი გავხსნათ. ახალი кейსები ძალიან საინტერესო არის და შევიდეთ და დავათვალიეროთ. აუცილებლად ცადეთ, ვინც кейსებს ხსნით ხოლმე. აქ უკვე ყვითელი ინვენტარი არის და გასაგები არის ყველაფერი. ნუ არაფერი واردება ისეთი, სავარაუდოდ ვიღაცამ დანა დააგდო დანის кейში. კარგია, წავედით $4-იანი. ჯამში $16 ვხარჯავთ. ნახოთ რა გამოვა. იმედი მაქვს, რომ ძალიან მოგეწონებათ ჩვენი ეს წამოწყება. ჩემი ეს იდეა, ასეთი იდეები შეგიძლიათ მომაწოდოთ ხოლმე, რითი გავამხიარულოთ ჩვენი кейს ოპენინგები, მაგრამ მართალია ძალიან ძვირი დამიჯდება, ანუ $35, სადღაც თითო ვიდეო, რომელიც 100 ლარზე მეტი არის, მაგრამ არაუშავს, გავრისკავ და სადღაც შეიძლება რომ დააგდოს თათმანები. და ეხა წარმოიდგინეთ, რომ ესეთი ეპიკობა ის იყოს, რა ქვია, ვიდეო იყოს და იქ თათმანი დავაგდოთ, ან დანა დავაგდოთ. ეს იქნება ძალიან მაგარი ემოციები, გამოვშტერდები ხა აქ, რომ რაიმე დავაგდოთ საინტერესო. წავედით, აბა ეხა სტრაფად გავხსნათ აქ. აქ არის უფრო ლურჯები. ოკეი, ოკეი, ოკეი. თქვენ შეგიძლიათ რომ ცადოთ. ნუ $3 საინტერესო არის. მოდი ეხა დავატრიალოთ დიდი кейსები და იმედი მაქვს, რომ აი ესე რაიმე იქნება. აქ არის სულ ლეგენდარული სკინები, მაგალითად ესეც ლეგენდარულია, ეს ხო ძალიან ძალიან ლეგენდარული 3-ალი USP, რომელიც ძალიან მინდა, უფრო კარგი ხარისხის უნდა იყოს. $60-იანი უკვე საინტერესო არის, შევინახავ და ამას 4-ალს გავხსნის სწრაფად. ოპა, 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 ეს უკვე კარგი არის. ეს უკვე კარგი არის, ამეებს გავყიდი, $900 გამიჩნდა ანგარიშზე. წავედით დავატრიალოთ თათმანები ახლა 4-ალი. ძალიან დიდი რისკი არის. წვანიდან გადავიდა, ნახე რა. $500 კარგი არის. 250 კაი, 150. პაპაპა. დავიდა. ახალი თათმანები, წვანე თათმანები რო დააგდოს ახლა, ან რაღაც სხვანაირი თათმანები რო. მოდი, ახალი თათმანები. ახალი თათმანები ძალიან მაგარია, მაგრამ რა ღირს. 250, მოდი პაპასთან იყავი შენ, იყავი ჩვენთან.
როგორც იცით, მეგობრებო, ეს ახალი თათმანების ამოდის кейსებიდან და кейსები ამოდის ოპერეიშენიდან. Ну, ოპერეიშენი სულ მიმდინარეობს, სულ იქნება 16 კვირის განმავლობაში, იქით რომ გადასულიყო უფრო მაგარი იქნება და ეს უკვე გვაქვს, წაგებაში წავედით, დავაი, ესეც გავხსნათ და 16 კვირის განმავლობაში ჩატარდება ეს ოპერეიშენი, რომელიც უკვე 4 კვირა თუ 5 კვირა მიმდინარეობს და ანუ დასრულდება. დასრულების შემდეგ кейსები აღარ იქნება და შესაბამისად გაძვირდება. ოღონდ ძალიან დიდათაც აღარ გაძვირდება, რა ხდება? კარგია, კარგი არის, ძალიან კარგი არის, ძალიან კარგი არის. ოღონდ ეხა წავედით აპგრეიდებში. როგორც შევამჩნია ეხლა, ორი კალაშა არის. ერთი არის $900, მეორე არის $500. $500-იანში გვაქვს 51%-იანი, ამას თუ ვწდით, ამას 66. დავაი, სასტავი. გამამხრევეთ უეჭველი. მიდიქთ ხო? კაპუში ხوار. ახალი კალაშა დავაგდე. აბა რა პაპასთან მოიყვანე. მოიცა, ეხა ცოტა გავთამამდეთ, იმიტომ რომ პროგრამა მინიმუმი, პროგრამა მაქსიმუმი ყველაფერი გავაკეთეთ და დავაი, მოდი ეხა ეს ახალი თათბალიც. Ну, კარგი იქნებოდა რომ აქაც გაგმართლებოდა, მაგრამ უხ. უხ რა კარგი იქნებოდა რომ გაგმართლებოდა. მოდი ეს USB გავყიდოთ. უკეთესი რამე შეიძლება რომ დავაგდოთ. წავედით დანა გავხსნათ სტრაფი. Oh my god, მე მგონი არ უნდა გავგეკეთებინა. კარგი. უცებ აპგრეიდებში $100 და 64%. დავაი, აბა, ეხა არ შემარცხინო, კარგი ხარ. ეხლა ვიცკმუტავებ ძალიან. შეხედეთ 18%. აი, ბიარაკთ ხო, არა, და მე მგონა რომ იყო შანსი რა. იყო შანსი, მაგრამ არაუშავს, არაუშავს. მე მგონი აქ უნდა დავასრულოთ ვიდეოს ჩაწერა. ძალიან დიდი მადლობა, მეგობრებო, ვინც უყურეთ. სავარაუდოდ ეს კალაშა იქნება ძალიან შეურაცხყოფილი, მაგრამ გავიტან აუცილებლად და ლაიქით, მეგობრებო, გამოიწერეთ არხი. წავედით ახლა აუცილებლად 5 დარჩენილი кейსი გავხსნათ. სანამ თათმანები და კალაშა მოვა, მე მგონი უნდა დავატრიალოთ დარჩენილი 5 кейსი და აქაც რო ახლა თათმანები დავაგდოთ, ან ეპიკობა რაიმე სკინი. ყველაზე ცუდი არის ეს. ოკეი, შემდეგი წავიდა. აუცილებლად გამამხნევეთ, მეგობრებო, კომენტარებში და თუ მოგეწონებათ, შეაფასეთ ეს ვიდეო უბრალოდ დადებითად. წავიდა 3 кейსი. მეორე. დავაი. მედი, რამე შეგიძლია, შენ შეგიძლია ამის გაკეთე. ოკეი, იქნებ ბოლო кейში იყო. პირველი და მეორე. მე მგონი ბოლო кейში იქნება უაჭველი. მეტი. ფაკ, სულ 90-ები რატო ვარდება? ველა ლურჯი არის. ბოლო кейშიც ან ლურჯი გააკეთე რო ტრეიდაფი გავაკეთო, ან გააკეთე რაიმე საინტერესოს დაგდება. გთხო? ან წითელი დააკეთე, ან თათმანი, გთხო? მედი. Come on, Gabe. ალა გმერთო, ალა. თათმანების ტრეიდი მოვიდა, მეგობრებო, და გავჩეკოთ რა ხარისხია. ფილტეს დიდი არის, მაგრამ ფლოტი 0.35 არის. ოკეი, შესანიშნავად გამოიყურება, მაგრამ ამ თათმანებს დიდად არ ეტყობა გაფუჭება. თვითონაც გაფუჭებული არის ზედაც, ანუ არ არის დიდად გაფუჭება დიდ თათმანები და კარგი გადაჭრილი თათმანები არის, ასე ვთქვათ. 0.35 ფლოტი, ნუ არაუშავს რა, კარგი თათმანები არის. თუხარო თუ უკვე 5 წუთზე მეტია ველოდები კალაშას და კიდევ დაველოდები თუ არ იყო მარკეტზე, აუცილებლად ახლიდან ვწდი, იმიტომ რომ საკმაოდ იშვიათი სკინი არის და ძალიან მინდა რომ მქონდეს ინვენტარში და ვიცი რომ გაძვირდება ეგ სკინი, ჩემი აზრით გაძვირდება და მოკლედ აქ დავამთავრებ ვიდეოს, თუ მივიღე იმასაც ჩავსვავ აუცილებლად. და ლაიქეთ ეს ვიდეო, იმედია მოგეწონათ და გამოიწერეთ არხი. დაელოდეთ მაფიის ღამეს, შემდეგ შაბათს იქნება ისეთი განსხვავებული მაფია, რომ ვერც წარმოიდგენთ, ასე რომ დროებით. Cargat.